მთავარი მწვრთნელი გახლავთ თქვენ წინაშე, თუ შეიძლება ხელი აწიოთ, გითხარით თქვენი სახელი. Хотите zeptat, який ste měl tep v poslední vteřině? Მოგესალმებით. Что та ремиза знамена? თქვენი გულისემა როგორი იყო ბოლო წუთს матчის დასასრულს და რას ნიშნავს ეს პრეთ თქვენთვის? Тех ბოლო წამებში. А просто ремера. А მართლაც გადავრჩით. Так просто мы хотим играть. ნახავთ, რამდენად ენერგიულად მიდიოდნენ ბიჭები. ჩვენ ჯერ სახში წასვლა არ გვინდა, ჩვენ გვინდა ბოლომდე ვიბრძოლოთ თურქეთის წინააღმდეგ, რომ ჩვენ გავიდეთ შემდეგ ეტაპზე. Tomáš Petr Český, rozhlas, dobrý večer. Já se chci zeptat, Tomáš jestli jste Petr to taky Český. Cítil, takže herně to byl třeba nejlepší zápas za to, dokud jste od národního týmu. Co podle vás chybilo tomu, aby to nakonec dopadlo ještě lépe první hrou? Es, tkvěni sa ukáte so mači, o, rád s kým zruchnali charteru nulín na krepič, da, upravdu kádě marklad tu. Probíhal, protože jsme věděli, o tom soupeři, jak je... Mě minda, madloba gada uchadu, čem spěchotelips, im tamašis vysrac a čvenec. Gruzie. Так просто были страшные хвилины. Да, ჩვენი მოწინააღმდეგე ის კონტროშეტევები იყო ძალიან სწრაფი, ნამდვილად ცოტა დაგვაშინეს. 26 იყო კარის მიმართულებით დარტყმა, მაგრამ ეს ფეხბურთია. Მე მინდა მათ მადლობა გადავუხადო მათი ენერგიისთვის, ასეთი ენერგიით თამაშისთვის. Тех, წინმივდი ვარ, 4 დღე გვაქვს კიდევ და მე უკვე ჩვენ მოგვიწევს ბრძოლა და ბოლო მატჩი, ეს ატმოსფერო რაც კომაგემა შექმნეს აქ, ესეთი ყოველდღე ნამდვილად არ ხდება, მინდა აუდიტორიას მხარდამჭერებს დიდი მადლობა გადავუხადო. Як моц вам скомпликовала составу волбу а які розводвані та або скомпликовало то здравотні став Антоніна Барака. Ძალიან რთული იყო. 11 ფეხბურთელის შერჩ ჩევა ანტონინ ბარაკთან დაკავშირებით ამბობ რომელიც ავად იყო მაგრამ მე ბოლო წუთებში გამოვიდა და პატრიკ შიგლზე რაც გეტყვით Dneska byste teploty, ale nějaký problém asi tam byl. Konda mahali temperatura. Teď po zápase samozřejmě, i když hral chvilku, tak se necítil. Andilit. A já jsem... Ar konda mahali sice, magram majíc, ar grznobda taus kárgat. Šedzeva rachat virusi, koda me vudchari, rom. Ar ševi guandi, sácky šemat genlobaši, magram. Я сам ведь это не экимеби итყოდნენ რომ ის თავს კარგად გრძნობდა მაშინ 15 წუთი შემოვიდოდა და მე ვიცოდი რომ მას ძალიან უნდა თამაში იმიტომ რომ ის მართლა ძალიან კარგი ფეხბურთელია და რა თქმა უნდა ყოველას უნდა თამაში და ექიმებმა გვითხრეს რომ მაქსიმუმ 15 წუთი და ჩემი თვალებით დავინახე რომ ის 100%-ით არ იყო ფორმაში მაგრამ ის მაინც ახერხებდა ჯგუფის დახმარება გუნდის დახმარებას და მე მგონი მზად იქნება შემდეგი მატჩისთვის პატრიკს რაჩე ხება. Dobrý den, pane trenére Martinovi Deník. Chval se Alkopoši v Kairu skýte věr samé dětino šemu tvé basta merev na chavt. Měli jste větší očekávané... Kventuís, zálem ujich bylo čempionáty Jaris, a se Pikrovt, Chomar Pikrovt, a se imi tom Romo. A já všem tvojí ši, Goli Arčák, Itvan Les, Abadari, Jan Pechurtelebi, Robinic, Mangram. Zálem Arga umartla, Pechurtla, že odmah sa chceli tam až i dáu fixirda. No, nachal to, čerho, kola peri dáš vůle boli Araris. Tiach, ký, ujich bylo ba nám důlady korahat situácie vši, Mangram, imi de guaksrom, šemdek, matši, upro, ujich byli, a nebi ვიქნებით. Any other questions? Არის კიდევ შეკითხვები? Petra Vlík, ČTK, trenér, jak by byl nepříjemný případný zranění teda Patrika, kdyby vypadl na ten poslední zápas, protože je to klíčový hráč. Tu, Patrik Šikis, trauma, seriózulný a jsem tavar mu tam maše. Ale na druhou stranu máme hráči, kdy... Já mám jíci z goli Rogor Gajitanos, magram Čen Klaus, kde v Fortelebim, რომლებსაც შეუძლიათ მისი ადგილი დაიკავონ ჰიკილი კორი, გუხტა, ლინგრენი. ჩვენ ბევრი ფეხბურთელი ყავს და ისინი იმსახურებენ იმას, რომ შანსი მიეცეთ და ისინი იბრძოლებენ იმისათვის, რომ ჩვენ დავრჩეთ ჩემპიონატში. ამ მომენტისთვის არ არის საქმე ძალიან ოპტიმისტურად პატრიკ შიკის ტრავმასთან დაკავშირებით, მაგრამ ნუ როგორც არის, ისე არის. Co říkáte na výkon Vladimíra Coufala? Myslím si, že oproti Portugalsku to byl velký rozdíl. Díky. Vladimír Coufal, zaraz si tvojte.
Prostě ten zápas. Isso, o pro Carpur Machiro vidre Portugalis i nám nechte jaké tam chmebit. Se tam ladoval jeden center za druhým a mači. Ჩვენ დავინახეთ ეს ფეხბურთელი ისე როგორც ის თამაშობს West Ham-ში და რატომ არის ესეთი მართლაც სასარგებლო, იმიტომ რომ აი დიდ გადაცემას აკეთებს ხოლმე და ნამდვილად დაჩვენა თავისი დიდი გამოცდილება. გადადიოდა შეტევაზე, ასევე იყო დაცვაში და ნამდვილად კარგი თამაში აჩვენა. Владимир Цоуфал копал роги, что же. Где акидан гаундинаре шекитхва макс Владимир Цоуфалтан такашირებით. Ис кутхურებზე გადიოდა, არ არის ეს საკმაოდ ტიპურად დამახასიათებელი, მაგრამ საბოლოო ჯამში გოლი მოიტანა ამან. როგორ დაავალეთ კუთხურების ჩამოწოდება? Имитом რომ პროვოტი თუ კვალიტნი კოჭლობდა სადღაც სხვაგან მოედანზე, ამიტომ გჭირდებოდა ისეთი ფეხბურთელი, რომელიც ხარისხიანად შეძლებდა ბურთის ჩაწოდებას და სწორედ ეს გააკეთა ვლადიმერ ცოუფალმა, ძალიან ზუსტად დაარტყა, ძალიან ძლიერად დაარტყა. Он не копе в клубу. Да, мне мгони უფრო ხშირად დაავალებენ კუთხურების ჩამოწოდებას. თავის კლუბში West Ham-ში ის ნამდვილად არ აკეთებს ამას საკმაოდ ხშირად, მაგრამ დღეს მან აჩვენა რომ ამის გაკეთება შეუძლია. თქვენ როგორ იმუშავებთ ახლა ნაკრების გუნდთან, როგორ აუმაღლებთ мотиваციას, რომ ამ უიღბლო თამაშის მერე ცოტა უფრო თავიანთი ჯერცალების დაიჯერონ? ეხლა რომ შეხვიდეთ გასახდელში და შეხედოთ ბიჭებს ამ მატჩის მერეც, რომ ნახოთ, არ ამგონია რომ ისინი დანებებას აპირებენ პირიქით? ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ 110%-ით შევძლოთ ჯგუფიდან გასვლა და დავრჩეთ ამ ჩემპიონატზე, რაც შეიძლება დიდხანს. Celkem zásadní věc, která zatím mění trošku ty zápasy, a to jsou náhradníci. Kde byl tím tavare sakitchy? Oni změnili obraz té hry, tak jak jste s nimi byl spokojený konkrétně, ještě bych se doptal třeba Šecula. Dnes mat nám dola Šecula, ale se tamaši se machasia tebeli. Matej Jurasek se... Tak to je Matej Jurasek. Razkot odit. To je prostě v tom jeho věku, to je sebevědomí. Matej Jurasek. To je prostě obdivodná, ale... Tavi zásak, že Matej Jurasek se... Tak má tu aks. Es tavda džerebulobam. Მაგრამ ბურთს სწრაფადეულობა, კარგი მარცხენა აქვს და როგორც ფეხბურთელი, როცა ის მოედანზე გამოდის, და ასევე თავდასხმაზე გადადის, ну, დავინახეთ კიდეც, რომ ის კარგად თამაშობს. Je to prostě hráč, který má. Ჩვენ გვინდა რომ მან უფრო მეტად ჩააწოდოს ხოლმე ბურთი საჯარიმოში, მაგრამ მას ნამდვილად აქვს დიდი მომავალი. Ეს თამაში იყო საკმაოდ ფრაგმენტული, დანაწევრებული, საკმაოდ ბევრი ემოცია წამოვიდა და თქვენ საუბრეთ მსაჯს მატჩის მერე, რამე პრობლემა ხომ არ გქონდათ ემოციების კონტროლთან დაკავშირებით? ანტონინ ბარაკიც ასევე ელაპარაკებოდა სამსაჯო გუნდის წარმომადგენელს. დიახ, ბევრი ემოცია ნამდვილად იყო მოზღვავებული. მე უბრალოდ მიხარია, რომ ჩვენ არ მივიღეთ ყვითელი ბარა შეცვლის შემადგენლობაში, მაგრამ ძალიან რთული იყო ემოციების კონტროლი, რა თქმა უნდა. და ამ შემთხვევაში, ну, ბევრი ყვითელი ბარათი მიიღეთ, ზოგი ალბათ არ იყო დამსახურებული, მაგრამ ჩვენ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ უფრო კარგად უნდა მოვემზადოთ შემდეგი თამაშისთვის. ანუ, Tomáš Hori, რატომ არ შემოიყვანეთ? იქნებ ის უფრო შესაფერისი მოთამაშე იქნებოდა და ლუკაშ პროვოძე რას გვეტყვით? მას რა პრობლემა ჰქონდა? Tondu Baraka dali sme dohry dva útočníky, ktorí sú nábehli. Čo gvindota? From Antonin Baraki šemogueqvana. Byl ten gól, chytil se tam, dostal do dvou hlaveček taky. Ta tam smeleby, romlebit strapat šezleden mozraobas, ta čujem nachet rom, es martlac kargi sva iqo. Ratkma unda matši šemdeg, čujem ki zalian čkujan durat šezleba visaobro, dra iknebo da alba tukete se kamo savali, magram. Sice na balonu je dobre, ale samozre ti síli. Kvinto da iseti, visat su centri dan šezlebo da tavda schmanši gada sula. Მაგრამ თუ სულ დარბი ხარ წინდა უკან მოედანზე, როცა არის კონტროლ შეტევები, რა თქმა უნდა, გჭირდებათ შეცვლა და სწორედ ამიტომ გამოვიყენეთ სათადარიგოთა შემადგენლობა და მე მგონი ჰორი ითამაშებს ამ ჩემპიონატზე შემდეგში. სწორად გავიგონეთ და რობერტ ჰარანაჩზე რას ვიტყვით? მან ძალიან კარგად ითამაშა,
მაგრამ ასეთი უიღბლობა ამას რას ვუზამთ? Мем гони შემდეგ матчი გავუმართლებს. ეს არის ისეთი ფეხბურთელი, ვისაც შეიძლება მართლაც დაიყრდნო, ბევრი ისეთი კარგი მახასიათებელი თვისება აქვს, უბრალოდ უიღბლობა იყო აქ და ერთ-ერთი საუკეთესოა ჩეხეთის შემადგენლობაში და იმედი გვაქვს რომ დარჩება და უფრო განვითარდება ამ დიდი თამაშების მეშვეობით და ყავ წინ წაიწევს. დაცვის ორგანიზებაზე რას გვეტყვით? იმიტომ რომ აბსოლუტურად განსხვავებული იყო პირველი მატჩისგან, რომელიც პორტუგალიის წინამდეგ ითამაშეთ. მარცხენა ფლანგზე რას იტყვით? იმიტომ რომ ბევრი ცვლილება განახორციელეთ აქ. ასევე რას და პირებთ თურქეთის წინააღმდეგ იქნება განსხვავებული მიდგომა დაცვაშიც? ჩვენ რაც დავინახეთ, კვარაცხელია იყო ყველაზე საშიში მოთამაშე. ის იღებდა ბურთს და ეგრევე იწყებდა წინ სერბელს მარჯვენა ფლანგზე და ზოგადად ჩვენმა მოთამაშეებმა დაცვაში კარგად ითამაშეს და შევძელით, რომ შეგვეჩერებინა, შეგვეკავებინა ეს თავდასხმა, მაგრამ ბევრი ყვითელი ბარათი მივიღეთ, ამიტომ ჩვენ გარკვეული ფეხბურთელების ჩანაცვლება, შეცვლა მოგვიწევს, რომ მეტი ყვითლები, უფრო მეტი ყვითლები აღარ მიიღონ. ჩვენ რას ფიქრობთ გულშემატკივრებზე, ამიტომ რომ დიდი რაოდენობით მოვიდნენ, ისინი მხარს უჭერდნენ გუნდს მთელი თამაშის განმავლობაში. მე უბრალოდ მინდა მათ მადლობა გადავუხადო. მე მგონი, მატჩის შემდეგ ყველა ფეხბურთელი გავიდა გულშემატკივრებისთვის მადლობის გადასახდელად და ქართველ გულშემატკივრებსაც მინდა მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ შესანიშნავი ატმოსფერო შეიქმნა და ასეთ გარემოში თამაში არის შესანიშნავი და სწორედ ესე გვინდა, რომ სწორედ ამიტომ გვინდა, რომ დავრჩეთ ამ ჩემპიონატზე, რაც შეიძლება დიდხანს, რომ ესეთი ატმოსფერო კიდევ უფრო მეტად განვიცადოთ. Ještě jsem se chtěl zeptat právě směrem k Turecku, nakolik očekáváte jiný zápas i z hlediska. Karda, my se radši chyba Turkec. Kam tu ara Molodiny, my se rom ganschovali byli mači ikneba. Tak samozřejmě zase bude úplně. Ragaz Portugalie se da sakartolo shoris gamovam. Tiach, es absolutorat ganschovali tamaši ikneba, imtoro Turkec tamašis ganschovali stili aks 4 dantsvit da chven unda gaoanalizot es 3 dge gvaqs mosamzadeblat da me Molodiny maqs rom es ikneba zalyan ganschovali. ძალიან განსხვავებულად განხორციელდება შეტევა და მათ ინდივიდუალური კარგი ფეხბურთელები ყავთ. ეს ის ფეხბურთელებია, რომლებიც საუკეთესო ლიგაში თამაშობენ ევროპაში, მსოფლიოში. ამიტომ ნახავთ. იქნებ